Supra ami petkes ekspertizazi ari ეგ მანქანა წაყვანილი მანდ როგორ რა იქნება წარმოდგენა არამა ბიჭო არ ვიცი მაგარ თუ ისა უცნაური ისტორია იყო რა მოდი სანამ მივალი ქამდე მოგიყვები რა ესე იგი Rebel GTS-ი რომ მოვიპარე ანუ ნოუთბუქით მოვიპარე Black Market-ის ნოუთბუქით მოვიპარე რა მომეწონა თვითონ მანქანა მინდოდა ეგ кайხანია წავედი ვინ კოდი შევცვალე მანქანას ნომრები შევუცვალე და როცა ბრუნდებოდი ჩემ სახელოსნოში, ხედავ რომ ჩემ სუპრას დატრიალებს სამი ეკიპაჟი პოლიციის მანქანა ადგას, რა. Ну, რა თქმა უნდა, მივედი ამ პოლიციის მანქანასთან, ერთ-ერთი რაღაცებს მაიმუნობდა, რა. სიმართლე რომ გინდა. ითხრა, რაღაცას ჩალიჩობდა უკანა საბარგულთან. ხო და მერე რომ გამოვიდნენ აქეთ, შეამჩნიეს ეს Rebel GTS-ი. თან იძებნებოდა, იციან რომ მოპარული არის მანქანა, მაგრამ ანუ სრული მოდიფიკაცია გაუკეთე და ვინ კოდი შეცვლილი მქონდა, მაგრამ რატომღაც წესი რა თუ ვერ შევცვალე ვინ კოდი რა. გადამოწმების დროს პოლიციას ამოუგდო, რომ ვინ კოდი იყო უბრალოდ გადაჭხაპნილი რა. აა ვინ მირეკავს ახლა ვერ გიპასუხებ ჩემო ძმაო. ხო, ვინ კოდი იყო უბრალოდ გადაფხაჭნილი. რის საფუძველზეც ჩემი GTS-ი გადაიყვანეს საჯარიმო სადგომზე. საჯარიმო სადგომზე რომ გადაიყვანეს, მივდიოდი შერიფების განყოფილებაში, რომ ანუ გამომეყვანა ეს მანქანა, დავლაპარაკებოდი, რატო გადაყავთ როგორ, ანუ იდეაში ძველ მეპატრონებს ვტენიდი მაგ საქმეს, მაგრამ არ ვიცი, ვერ გავაგზელე რა. ჩავჯექი ჩემ სუპრაზე 100-მდე განმავითარე და გასკდა ჩემი სუპრა ყვახივით. უუ, აგერ არის. გასკდა ჩემი სუპრა ყვახივით. Ну, რა თქმა უნდა, მე ანუ ეს რომ აფეთქდა სუპრა რაღაცა გონებაზე მაინც ვიყავი რა. ხო და სავარაუდოდ იმ პოლიციელმა, რომელმაც ნაღმი დამიდო, თავის დაზღვევის მიზნით ჩამსვა თავის მანქანაში და ვითომ წამიყვანა საავადმყოფოში. არა და ამ დროს ამიყვანა სადღაც ნაპირზე, ჰეჩოტი გამარტყა, რის შემდეგაც ანუ დამფინიშა, ესე რომ ვთქვა რა, ვინც არიცით, როცა ფინიშდები, იღვიძებ საავადმყოფოში და არაფერი არ გახსოვს. ეს არის ERP-ის წესები. მაგრამ წესი დაქონდა დამთავრებული ყო ERP სიტუაცია, მაგრამ იყო როგორი რაღაცა, იცი? მე რო დავბრუნდი ჩემ სახელოსნოში, დამხვდა ჩემი მეგობარი საბა. საბა, ანუ საბა თავიდან შეესტრო მაგ იმას რა, ამბებს და ანუ ყველაფერი მომიყვა საბამ. თავიდან ბოლომდე გამახსენა. ერთ წუთი მოიცა უპასუხო. ალიო. მოდი ხარ ჩაპსკი? ო აი აგერა ვარ და მოვალე ხო. აი რა გზებ მე და ჰიბო ვარ უეჭველი ვიკებ დღეს. ნავა იმედია მოდი. მიდიემა. ხო და ეგეთი სიტუაცია განვითარდა რა. ეხა საბა მეხმარება რაღაცების გახსენებაში და მე ვეჭვობ რომ ის პოლიციელი არის წინა სტრიმზე თუ გახსოვს, რაღაცნაირად რო აგვიშარდა რა, ეგ ტიპი არის. ხო და პლუს მე ამასობაში დავამუღამი ასევე ნიტროს ბუსტინგის აწევა, რომელსაც ტესტავდი წინაზე და რა კანასადა რო დავიკავო და ერთი ჩიპი შევახუროთ საბურავჩიკები. არასწორად გავარ. არ ცხვირის აწევით მივდივარ. ე ტელევიზორია ბიჭო, იქ ჩართული ხადაო? აი ესე უნდა დავდგე, იმედია სწორად გავა არ. სანამ უკიდურეს იმ როჯონდობა არის ბიჭო, რამე არ დაგვაჭდეს ისევი. ოო, მეთქი რახმაური არის. ნახოთ, აბა რავი, წარმოდგენა არა. ბატონო, კი. კი. აუ მარჯვნივ მარცხნივა მყავს ბიჭო მანქანა. ზათხარ გამოუშვა. ერთი. ოპ, ფოლსტარტ. ფოლსტარტი არისო ეს? ერთი. ორი. სამი. მიდი გეხვეწები, მიდი. არ უხვე ვარსად. არ უხვე ვარსად, ხო არ გადაო? აუ ამი აა
დამაჟრჟუალა ხო იცი? ოჰოჰო, გაბრაზებული ეს ვიღაც. აი ხა ვნახოთ, მხარი შეცვლა არ მიყვარს მხარი შეცვლა რა. ზოთხარ. ერთი. ორი. სამი. ოპა, кай სტარტია, ორივესი кай სტარტი არის, ბიჭო. მარა რა საშვება, აი. გავწიე. მითხარი რომ გავწიე. გავწიე, ბიჭო. გავწიე. ура, карги იყო, ხო არ გადაო. რა უქენი? რა გავაკეთე ბიჭო, რა უქენი ნეტავ? უკაცრავად გავედი? არ ვიცი, ჯერ ამოწმებენ, ისევ რა სტარტან მიხვიდეთ. ისა საწავი აღარ მაქვს მანქანაში. ჩავსკე შენია უაჭო. საწავი აღარ აქვს ერთ-ერთ მძბოლეულს. სწორად უნდა დავდგეს, სწორ. ბიჭო, მე მოვიგებდი, მაგრამ რამ შემაშინა, იცი, ჩემს კერო გადმოიწია, იმან მეთქი არ დამეჯახოს მეთქი და მიუწიე მანქანა რა. კი. ჩემი გესმით ორივეს. კი. თქვენ შორის არის ერთ-ერთი თუ ამასთან დაკავშირებით თქვენ ბატონო ჩაბო გექნებათ. აჰა. რაიმე პრეტენზია გთხოვთ დახედოთ სპეცხას ჩვენ სპეციალურ მეილზე ჩავაგდებთ სკრინს. ანუ სტოპის არამ, ჯერა. ისეთი ახლოს ვიყავით, მაგას მარტო იმი თუ გავარკვევთ. მე თვალსაჩინოებისთვის მოდი მაინც ჩავაგდებ და შემდეგ გადავდით. საწვავი მინდა არ მეყოფა ეს საწვავი. ოუ, ეხა არ უნდა მოუჩვარო, ბიჭო. საწვავი. კი. 1 2 3 ბიჭო, რანაირად მასწრებს ვერ ხვდებითო? აი, რანაირად გამასწრო, გეხვეწე. კარგად გამასწროთ ხა? არა, კარგად გამასწროთ ხა. კარგად გამასწროთ ხა. просто ай мере ранаират мецео მე მაგას ვერ ხვდები რა გაგვთ რამე იდეა ბიჭო არა მანამდეც მეწეოდა საქმე ეგარი გაგეჩავს კი კი ანუ სტარტი კარგი მქონდა მაგრამ მერე წავომეწია მაგრა და კიდე ორი მექანიკა არ დაიგდე წამოვიყონ თუ სუპრას ბოქსი შეაყენდი კი ბატონო მანამდეც მეწეოდა საქმე ბიჭო, ანუ და სტარტი კარგი იყო, ე. მე მგონია, რომ ჩემი CG სისტემა არის ეს. დაქნება? არაფერი არა, წავაგე თან, მაგრა წავაგე. უფ. ცუდია. ო, ანუ მე გამიწია და გამიწია რა, სტარტი თითქოს ერთნაირი ქონდა. ხო. თავარი მონაწილეობა არის, ეს თქოს, ხო იცი? არა, კი, კაირბოლა იყო ძალიან. და შეგიძლია გადაინაცვლოთ მაყურებლებში და დააკვირდეთ. კი ბატონო, ხო იცი მძღოლი ყველაფერ შვება და ჩემზე მეტი გამოცდილება აქვს ფაქტია. კი. რომელი იყო რომელი? შენიყავი. გილოცავ დამსახურებული მოგება. ყოლავ გექნება შანსი მეორე მესამე ადგილისთვის, ასე რომ ყველაფერი ჯერ დამთავრდება. ჯერჯერობით ყველაფერი წინ. მინდა რა ჩემოქანაში რომ ამა. საღოლ ჩემო მეგობა რო. კარგი იყო ძალიან. განშეცლა ხამოიგო. ბიჭო, ერთწუთი რა მაინტერესებს, იცი? მოიცე ერთწუთი. დამელეტა მანქანა და შემდეგს ვეღარ მოვიდეთ. გილოცავ. ამას საწვავი არ ჩაუსხია, ბიჭო, და ჭკვიანურად მოიქცა რა. ანუ მაგას გავლენა აქვს იმაზე, რა ქვია, drag racing-ზე? ანუ წონას გავლენა ხო აქვს? ერთ მერე ეგ უნდა ვიკითხო,
წონას თუ გავლენა აქ. საკმაოდ კარგი live hack-ი არის რა. და უკაცრავად ეს პიტველი ვარ. ესე მომიწია. რეუშოს. ბატონ ჩაფსის როგორ დანდები. რა, ეო გავასხი კვატიასავით. ეს არის ჰიბო? ოპა, ძალიან კარგი. დაჭე კიკი, ბიჭო, უყურეთო. უყურე ხო გავი. ბიჭო. ხო, ჩაფს. სტარტი დააგვიანე? ბიჭო, ბიჭო, მეორე წავაგე რა. დააგვიანე სტარტი. შენ მოიგეთონა. ბიჭო, იდეაში არ დამიგვიანე, პროსტო ამის პრინციპი როგორ არის, იცი? თავიდან ხო წაიწ ცხვირს, ან ბოლომდე არ უნდა აწევინო რა. რაღაც დოზით თავიდან აწევინო, უცე გასაუშოთ დააჭო. ანუ გაკუდი რო არ წამო. ცხვირი დაციოს. ცხვირი რო დაციოს ეგ. რა მოვიდა იმ? აუ ბოლოს, ბოლოს, ვიდა გიჟებივით ვიდიოდი, სორივე. ბიჭო, წრეჩი. მე მაგარი შეცდომა დაუშვი, ბენზინი ჩავასხმევინე და მაგან დამღუპარა. ჩო მერე ჩავდი. ჩვენ უნდა ვითაოთ, გაიგე? ჩატარებს. მე ხო, ჩვენ უნდა გავმართოთ. ოღონდ ყველა თავის მანქანით. 1 2 3 აბა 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 აბა. საკმაოდ იდეალურად უძრებიან. მე მგონია რომ მარცხენა გავა. აუ, ხო, ხო, უთამაშდა ცოტა ბოლოში. ვინ კოდის წაშლა? ამ მათ შორის ნარკოტიკის მოპოვება, როგორც ჰეროინის, ასევე ჩვეულებრივ მოსაწევის ისა რა ქვია, მოპოვება და ეგეთი რაღაცეები, ანუ ბლიპებით არ არის მაპზე აღნიშნული რა. ეგეთი რაღაცეები არის როგორი სიტუაცია, იცი? შენი თუნა იპოვო თამაში, უნდა შემოხვიდე, პაერპე უნდა იპოვო. ანუ ამასობაში თან ამ ფოთლებს რომ მოკრიფო, შენ გონი ეგრევე გაყიდვა შეგილია? არა, უნდა გადაამზადო ეხა იმის, რა ქვია, წამლის დამზადებას უნდა ძალიან ბევრი რაღაცეები, ქიმიური რაღაცა ჭირდება, მაკრატელი და ეგეთი რაღაცეები უნდა დაითრიო, რომ თვითონ წამალი მოხარშო რა. ასევე არის ვინკოდიც რა, ანუ პაერპე უნდა მიაგნო მაგ ყველაფერს რა, ანუ ესე მაპზე მონიშნული ან ინფორმაცია უნდა იყიდო ტიპისგან, ჯერ ისაა გასარკვევი თუ მოკიდიან, აი ძალიან ბევრი რაღაცის გაკეთება შეგიძლია თუ ფანტაზია ხელს გიწყობს რა. ანუ როგორც RPG-ს თამაშ თუ გულისხმობ, ასევე ანუ უნდა გევასებოდეს რაღაცების ძებნა, მუღამში უნდა იყო, ну, რა თქმა უნდა, მეორე ყველაზე მეტი გექნება ყველაფერი. ნინჯა, ყველას ყავს ესეთი მანქანები, ერთი და იგივე ცხენისძალა, პროსტა რეაქციაზე არის დამოკიდებული, ვინ მალე დასტარტავს რა და ვინ როგორ დასტარტავს. ანუ ის არ ყოფილა დისბალანსი რო ყოფილიყო და ყველა თავის მანქანები. ცოტა უკან მეგობარო, ცოტა უკან. სუსუოდნავ კი ბატონო. ყველას ერთ და იგივე მანქანები, ერთ და იგივე ცხენებით. ნუ ძღოლის სკილზე არის დამოკიდებული რა. კარგი. არა, რა ბრაკი უნდა იყოს, რა სწახი, სუპრა არის ხო არ გადაო. მაშინვე დაიწყება თქვენი პირველი გამო. ორჯერ დებიდე პოსტაში, ყოველში. აი, ერთად უნდა სტარტეს და ჩემგან მარჯვენამ გაასწრო. იმანო პრო მარჯვენა პრო კარგად დასტარტა, მე მგონია. და კიდეს ეგ სხვათა შორის როცა მანქანას მოიპარავ ნოუთბუქი საშუალებით რა, ანუ შეკვეთა რომ მოგივა, GPS რო გათიშავ, მერე გიჩვენებს მაპზე, შეიძლება გიჩვენოს ძალიან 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 პატარა ბლიპი რა, შეიძლება მაგითაც მიაგნო, ოღონდ საკმაოდ პატარა არის რა. და იქ ვინ კოდი შეცვალო, მე ბლეკ მარკეიდან უნდა გამოიწერო ნომრები შეცვალო და უკვე გადმოიფორმო შენ მანქანა. კი, გააქანე, ნახე, აქეთ ჩვენი მანქანები დგას სალი. ჰერბალ კილები, ესკორტი და ჩასო მანქანებში და იგულებდებიან იქ. კი, ნინჯა, ესენი არის მხოლოდ. ეს მანქანებია მხოლოდ რა. გონი ესენი გადარჩენ და მე ნახე ვარ ფინალია. გაახურეთ ძრავები, დაგხურეთ. ა პოლიციის მანქანით უნდა გავიქცე, ძმო, ვერ გავიფიქრე, მაგრამ მე ამოვიგდე თავიდან. 2 3 დაი. არ გიხარს. ფოლ სტარტი? ფოლ სტარტი? ფოლ სტარტი. ოუ. მე მის ნერვულო ხოლმე. ემოცი. არა და როგორი იდეალური და ძრა იყო, ბიჭო. ემოცი. ო გაღუნულია საბას მანქანა. 1 2 3
ოპ, ერთით ერთია ფაქტიურად. ისიც მაგრამ ნერვიულობს. ოსტა პერფექტიან, ისე მიიგა. რო ორივე გავარდეთ. ერთი. ორი. ის სპეციალურად წელავს, ბიჭო. და. იმა დრამაგრა დაძრა ნახე. დაძრა თორა არაბი არ ყოფილიوار. Facebook-ის სკროლ არ მეყოფოდა ეხა აქ როსკოლა კიდე. ო, ნახე, ინფლუენსერა გაიჩიტა, ე. როგორი სელფია გადაღებული. მაგრამ ასწორებს Twitter-ი. კიდე ვიღაცა რაღაცა და კიდე იქნება. რანაირა დაითვალა what the fuck? ეს ზომეიი ვერაირა დაითო. ოქრო, ოქრო, ოქრო ხარ, ოქრო ხარ იმენა. ოქრო. ერთიც და სუპრა ჯიბეში. ერთიც და სუპრა ჯიბეშია, ბიჭო. ანუ ერთიც რა, ფინალში რო გადავიდეს. 2 3 ვაი მესაბა, ვაი, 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 ვაი. იქა მაღაზიებიდან ამოვიღე 300,000-მდე. საკმაოდ ბევრი იყო. ო, კი, ეგრე ამოვიღ. 200 რაღა, 200 რაღაცა 70-80,000 ამოვიღ. აბა ვინ არის სუპრას პატრონი? ერთ-ერთია? ერთ-ერთია? კე, კე, რანგად ბატონო მოიგოს. უი რა სახი კონტრა. ცოტა, ცოტა უნდა შეიძლება ცოტა. კონტრა არის, ბიჭო. თოთქი ის უფრო მალე გაქრამით. პოსტა შენ არ გეუნა, ცოტა უკან. შენ მოდი. მეგა მოდი. ილან ერთო. უკან, ცოტა უკან, ოდნა. შო. ოლა ჩემ დაჭერაზე რატო ჩალიჭო? ბიჭო. აი ხარი კონტრა ძმაო. ბოლო გარბენია სუპრასტს. ბოლო გარბენი. ეხა ვინც გაირბენს იმისია სუპრა რა. დაუ სტარტა ბიჭო. იმან დააგვიანა სტარტი, რომელი გაქრება პირველ? აუ არა იმ, აუ რაქნა ბიჭო. ბოლო იმაზე რა გააკეთა? აუ ძალიან ცუდი სტარტი ქონდა მარცხენას. გამარჯვებულიც ყავს. კოსტა? გამარჯვა კოსტა. კოსტამ ხო? გაძრება მაგას ტურნირში 400,000 დამაცადეთ. კოსტა მოიგო, კოსტამ რა. კიდე კოსტამ რაღაც მეერა თქმა. არა, არა, კოსტამ მოიგო, იმიტომ რომ ბანე უნდა დავოდოთ. აა, იმან იმასა ქნა, რა ქვია, გაექცა იმას ბოლოში მანქანა. აი ესეთი იყო ჩემო მეგობარო დღევანდელი სტრიმი. რა ვიცი, მე ძალიან გავერთე, ძირთადად არ მიყვარს ხოლმე ჯეტიას ისინი, რა ქვია, შეჯიბრებები, მაგრამ საკმაოდ სანახობრივი გამოვიდა. პირველი თუ მეორე სუპრა არის ეს სერვერზე რა. რა თქმა უნდა, ულოცავ, ვინც მოიგო, ზიდ გაცვითოს, მალე ჩამოიყვანოს მოდიფიკაციისთვის. ბული მინდა ბრატ, ეგრე კი არ არის რა. მადლობა თქვენ ლაიქებისთვის, საბებისთვის და ესეთი აქტიური ჩათისთვის რა. არ დაგავიწყდეს 30,000-ზე 30 სტიმის გასაღები თამაშდება. დღეისთვის სულ ეს იყო.